მოლეკულური სითხე ტევადობა. აღინიშნება WM-ით. ეს არის წყლის რაოდენობა, რომელიც შერდება ქანის ნაწილაკის ზედაპირზე მოლეკულური მიზიდულობის ძალებით. და WM-ი ტოლია ჟე ემი მინუს ჟე ცე შეფარდებული რეცესთან, სადაც ეს იყოს მეოთხე. სადაც ჟემი არის სველი ქანის ნიმუშის წონა, ჟეცე კი არის ქანის ნიმუშის წონა 105-100 გრადუს ცელსიუსზე. თავისუფალი წყალი შეიძლება არსებობდეს ქანში როგორც კაპილარული წყლის სახით, რომელიც გაჩერებულია მცირე ფორებში კაპილარული ძალებით, ისე გრავიტაციული წყლის სახით, რომელიც ავსებს მსხვილ ფორებს და მოძრაობენ ქანებში მიზიდულობის ძალების მოქმედებით. კაპილარული წყლის რაოდენობა განისაზღვრება კაპილარული სითხე ტევადობის სიდიდით, რომელიც თავის მხრივ დამოკიდებულია ფორების არხების საშუალო სიდიდეზე. მინერალური შემადგენლობისა და მარცვლების ფორმის მიხედვით სხვადასხვა სახის წყლის თანაფარდობა ქანებში სხვადასხვაა. მაგალითად, ქვიშები ძირითადად შეიცავენ გრავიტაციულ წყალს, თიხა მოლეკულურს და კაპილარულს. თუ კაპილარული წყალი, რომელიც მოთავსებულია ქანში, მოწყვეტილია გრუნტის წყლებს, მაშინ იგი ხელს უწყობს ქანში კავშირებისა და შესაბამისად ქანებზე დატვირთის გაზრდას. თუ კაპილარული წყალი დაკავშირებულია მის წყაროსთან, მაშინ მისი ზეწოლა იზრდება, რაც ამცირებს ფერდობების სიმტკიცეს. წყლის ტიპი განსაზღვრავს, სად უფრო ადვილია ნიადაგის ამოშრობა დრენაჟით. გრავიტაციული წყლები ადვილად ემორჩილებიან დრენაჟს, ხოლო კაპილარული უფრო რთულად. დაკავშირებული კაპილარული და გრავიტაციული წყლის მაქსიმალური რაოდენობა შეიძლება დაიტიოს ქანმა და ხასიათდება მისი მთლიანი სითხე ტევადობით. წონითი მასური მთლიანი სითხე ტევადობა WN ზიგი წონითი სითხე ტევადობა ტოლია W N და ტოლია
n minus ri c შეფარდებული წესთან. ეხლა მოცულობითი თლიანი სიხრთე ტევადობა. მოცულობითი მოცულობითი თლიანი სიხრთე ტევადობა. ტევადობა. ავღნიშნოთ WN შტრიხით და ტოლია ვ სიტრისა შეფარდებული ვ ენთან სადაც JN სითხით მაქსიმალურად გაჯერებული ქანის წონა JC კი წონა არის 105-100 გრადუსზე გამოშრობილი ქანის ნიმუშისა ვ ლიქვით ქანში შემავალი სითხის მოცულობა ხოლო VN კი არის ქანის მოცულობა. ეს იყოს მეხუთე და თან ავღნიშნოთ, რომ სითხის მოცულობა ტოლია ჯენ მინუს ჯეი თლიანი სითხე ტევადობა დაახლოებით ტოლია ქანის ფორიანობის. თუ ფორები ქანში თავისუფლად არ ურთიერთობენ ერთმანეთთან, მაშინ შეიძლება დარჩეს ქანში რაღაცა რაოდენობა ფორებისა, რომელშიც მოთავსებულია გაზი. მაშინაც კი როცა ქანი მთლიანად გაჯერებულია წყლით, მაშინ მოცულობითი თლიანი სითხე ტევადობა WN შტრიხი მეტია ეზე ფორიანობაზე. ეს ახასიათებს თიხნარ ქანებს.